საღამო მშვიდობისა, ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2604 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია, დღესაც გაზრდილია და შეადგენს 201 469 ლარს და გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 17 000 ლარს გადააჭარბა და ახლა კიდევ მე ავუმუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებენ და უკვე თავის იღებენ კომბინაციას და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნო თვალი ჩვენს გათამაშებებს და მაშ ასე პირველი ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 28. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვი არის შემოყვანილი თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი გათამაშება. ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 19, 28 და 19. ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკივეს შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული და მესამე ბურთიც გზაშია და ეს არის 14, 28, 19 და 14. ნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს... აჰა, გამოჩნდა. <laughs> მაშ ასე მეოთხე ბურთი არის ოქროს ბურთი და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გღებთ შანსი გახდეთ უმაღლესი საფუძვე კატეგორიის მოგებული, ანუ შეგიძლიათ მოიგოთ 201 469 ლარი და ამასობაში მეხუთე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 10, 28, 19, 14, ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან ამშვენებს და ალამაზებს დღევანდელ კომბინაციას. 10 და მეექვსე ბურთიც გზაშია და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 5. ხუთიანით დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმოთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 28, შემდეგ 19, 14, 10, 5 და ოქროს ბურთი და მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 201 469 ლარი და გარდა ამისა, ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ გარდა ჩვენი ჯეკპოტისა, მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟი ლოტო 652-ში, სადაც თამაშდება 600 000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ვნახოთ, ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე, შედეგებიც ეკრანზეა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 559-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საფუძვე კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის!